ფოტოწიგნი, რომელიც ავირჩიე მე, არის Steven Shore. Და ნუ თითქმის ყველაფერი არის ამ წიგნში საერთოდ შავთითრიდან დაწყებული და რეფერენსებით დაწყებული, მაგრამ მე მინდა რომ ძირითადად ორ სერიაზე ველაპარაკო. პირველი არის American Surfaces, 1972 წლები, აქ არის ნაჩვენები. ამ სერიაში თვითონ როგორც იძახი Steven Shore 35 მმ-იანი კამერით აქვს გადაღებული ფოტოები 70 წლებში ამერიკაში, რა თქმა უნდა. და ცდილობდა რომ დაეხლოვებინა ზუსტად ადამიანის თვალი, როგორც ხედავს, ზოგადად ქუჩას ან რაიმე მომენტს. როდესაც მაგალითად ქუჩაში ვართ, მითუმეტეს ამერიკაში და ნიუ-იორკში მაგალითად ძალიან ბევრი რაღაცა ხდება ქუჩაში, ყოველთვის ყველაფერს ვერ ვაფიქსირებ, ამიტომ ცოტა ქაოტური არის და ანუ ყველაფერი ძალიან კაფიო არ არის და მკვეთრი რა. ამიტომ snapshot-ებს რო ეძახიან დაახლოებით ეგეთი ესთეტიკა აქვს ამ ფოტოებს. მე ხოთ იმის რომ უმეტესობას ძალიან მაგარი კომპოზიცია აქვს. და ნუ აი რაც კი იმ დროს მარცხოს უნდა ზედაპირები რაც იყო და ეს ტექსტურები, ეს გამომეტყველებები, ეს ავეჯი, დიზაინი, მანქანებზე აღარ ვიზახი არაფერს საერთოდ. არის ძალიან კაფიოთ და გულახდილად ნაჩვენები. ნუ ფერზე ჩემილი ველაპარაკო, რომელიც ნუ ჩემთვის პირადად ეგლსტონის ფერები უფრო მიმზიდველი იყო ყოველთვის, მაგრამ Steven Shore-ის ფოტოებსაც ყოველთვის ყველგან ვიცნობ. მითუმეტეს ამ სერიიდან. მაგალითად ეს ერთი ფოტო, რომელიც ეს ციტულ ფონზე არის. რძის კოლოფი ძალიან მაგონებს ეგლსტონის ერთ-ერთ ფოტოს, რომელიც არის წითელი ჭერი, სადაც ეს ნატურა არის ჩამოგდებული, იქ ეს ასე ლეგენდარული ფოტო არის. ნუ არ მიყვირს იმ ადამიანებს ეს ერევა ერთმანეთში, მაგრამ თუ გიყვარს ორი ფოტოგრაფი, ნამდვილად გაარჩევ. მეორე სერია, რაზეც მინდა დაულაპარაკო, არის Uncommon Places, რომელიც არის large format კამერით, რამდენადაც ვიცი, უმეტესობა ფოტოები გადაღებული, რაც ქვია დიდი ფორმატი, სადაც სხვა დინამიკა არის ფოტოების გადაღების, იმიტომ რომ ეს დიდი კამერა იდება შტატივზე და ფოტოგრაფი იყურება გადაფარებული ნაჭრის ქვეშ, სადაც ხედავს მთლიან გამოსახულებას კუხმა, მაგრამ მაინც. აქ უფრო შვიდი გარემოებები არის, უფრო მედიტაციური ფოტოები არის და თვითონაც იძახი Steven Shore აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დეტალებს, იმიტომ რომ ეს მედიუმი გაძლევს ძალიან დიდ რეზოლუციას. და ყველაფერი აი კუთხეებში და შორს მაგალითად კადრში, სადაც 35 მმ-იან ფოტოებში ნაკლებად არის, იმიტომ რომ იქ ახსენებ დრო ქუჩაში რომ დადიხარ ხო ყველაფერს ეს დეტალს არ აკვირდები, ესე ძალიან კაფიოთ. აქ არის ზუსტად ეგ, აქ ყველაფერი ძალიან კაფიო არის და ერთ-ერთ ფოტოზე მე მაგალითი რომ მოგიყვანოთ, არის პენსილვანიაში გადაღებული ფოტო არის. Ну, პირველ რიგში დროის აღმწერი ფოტო არის, მანქანიდან გამომდინარე, მაგრამ ჩემი საყვარელი დეტალი არის ეგ, თუ ძალიან ძალიან მიახლოებ ამ ფოტოზე, ის საშუალებაც გაქვს ამ ფორმატში. არის რომ აქ ერთ-ერთ ფანჯარაში ხედავ ბავშვს, ძალიან ახლოს აქვს მიტანილი სახე ფანჯარასთან და ფანჯარა არის დაორთქლილი. და ეს ორთქლი ჩანს ფანჯარაზე. და ნუ ძალიან ბევრი მომენტი არის, ყველა ფოტოზე შეიძლება რომ რაღაცა ამდაგვარი ნახო. თვითონ იძახი Steven Shore რომ შემთხვევითი არაფერი არ არის ამ სერიაშიო. ამიტომ ჯერა ამ შემთხვევაში Steven Shore-ის, იმიტომ რომ შემთხვევით ეს რაღაცებს ვერ გადაიღებ, იმიტომ რომ ძალიან ნაფიქრი აქვს ამ ყველაფერზე და გათრილი აქვს რა. მე ზოგადად როგორც ჩემ ფოტოგრაფიაში არ მიყვარს ძალიან დაგეგმილი რაღაცეები, სპონტანურობა მიყვარს, მაგრამ ნუ Steven Shore-ი ვიცი რომ შემეძოს დაგეგმა, ალბათ ეს დავგეგმავდი ეგრე ყველაფერს. და კიდე ერთი ფოტო, რომელიც ასევე ძალიან ცნობილი და ლეგენდარული არის, მაგრამ მომას შექმნა ძალიან ერთ-ერთი მოძრაობა, მომენტი ასე ვთქვათ, ნუ ერთი ფოტო არის რა თქმა უნდა ეს. რომელიც თითქმის ყველა წიგნის მაღაზიაში, მსოფლიოში, ყველა გალერეაში, სადაც კი ფოტოგრაფიაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, ეს ფოტო ნახსენები მაინც არის. და მეორე ზუსტად ეგეთი ფოტო არის, აი ეს არის გადაღებული ლოს-ანჯელესში. როცა ვფიქრობ ლოს-ანჯელესზე, ამ ფოტოზე მეფიქრება ხოლმე, ეს ყველაფერი ძალიან განიერი რო არის, დაბალი შენობები რო არის, ერთსართულიანი და აქაც აკავშირებს ძალიან ბევრ ფერებს და დეტალებს ერთმანეთთან. თუ კი როგორ ქმნიან ეს პატარ-პატარა კავშირი, პატარ-პატარა ურთიერთობები მთლიან სივრცეს და მთლიან ფოტოს. მე რაღაც მომენტში მე მგონი მონტანაში გადავიდა საცხოვრებლად და იქ დაიწყო
აი ლენდსკეიპს, პეიზაჟების გადაღება. სტივენ შორს აქ თავისი კომპოზიციის დარღვის წყინვალე გზაა და ну ეხა დღესდღეობით აღარ ითვლება ეს ეს არა სტანდარტული კომპოზიცია, მაგრამ მაშინ 70-იანებში 80-იანებში ეს იყო აი დიდი პროტესტი და დიდი დაუმორჩილებლობა მთლიან დანარჩენ სამყაროზე.